იმყოფები იტალიაში, სადაც მუშაობ. მაჩუკეს კათოლიკური ჯვარი. როგორ მოიქცა? რაც ახლა იტალიაში კათოლიკების მეტი რა არიან, ვინმე შეიძლება აჩუქოს ამ ადამიანმა. ესიც მადლობელი დარჩება. მართმადებელი, მართმადებელს ჯობია ისეთი ჯვარი ეკეთოს, რომელიც მართმადებლური კანონიკის მიხედვით იქნება გამართული. თუ შეიძლება რომ ცალმხრივ სიყვარულზე ისაუბროთ. აი თქვენ ახალგაზრდები ხართ, თქვენ უნდა ისაუბროთ მაგაზე. ცალმხრივ სიყვარულზე. როგორ? მე ვიცი. სიყვარული რო დაფიქსდეთ საერთოდაც ცალმხრივი. ეგრე არ არის. გააჩნია ახლა კაცი რას იგულისხმებს ამას. ახლა ქრისტე ჩვენთვის ჯვარს იმიტომ ეცო, რომ ჩვენც ქრისტესათვის ჯვარს უნდა ვცნობდით. ან მეგობარს იმიტომ უკეთებ რამეს, ან ნებისმიერ აი უცხო ადამიანს, რომ მერე იმასაც აქეთ მოსთხოვო, ხო არ არის ეგრე? ან სიყვარული თავისი სინაარსით ეგ არის, რომ აკეთებ, უპირობოდ აკეთებ. თუ რაღაც პირობა აქვს იმას, ის უკვე სიყვარულით ვეღარ ჩაითვლება. სხვა არის ქალსა და ვაჟს შორის ურთიერთობა. აქაც სანამ დაოჯახდებიან, მანამდე შეხედავენ, შემოხედავენ ერთმანეთს და თუ ატყობს, რომ არ უყვარს, არა, არ უნდა მასთან ერთად რო ოჯახი შექმნას, მაშინ რაღაც მიზანშეწონილად მე პირადად არ ვიმაჩნია, რომ ესეთი ურთიერთობა კიდე გაგრძელდეს და კიდე და ათი წელი რო უყარს და არც ოჯახდება, ვერც ეს მოყავს, ხო? და ბოლო წლები გაზდის და ეპარება ეს წლები რა. ახლა მე იმას კი არ ვამბობ, რომ ერთხელ რო ვინმე მოარი გითხრას და გამოიხურო კარები და წამოხვიდე. აქაც შენ გამოიცდები, აბა რამდენად მტკიცეა შენი სიყვარული. ან ისეთი ვის უნდა, რომ ერთხელ რო ეტყვი და უკვე თანახმაროა, რომ ცოლად გამოყვეს. არა, მე რას ვამბობ, იცი, აი ჩვენ ამაზე ხო ხშირად გვისაუბრებით, უმეტეს აი ახალგაზრდებთ. ოდეს ტურფა გაიაფთეს, აღარ აღირს არცა ჩირათ. ხო მართალი? სოთა როსტაველი რა ამბობს. და თუ გოგონა ცოტა თავშეკავებული არ იქნება, არა, მაშინ ის გაიაფდება. თუ გაიაფდება, მაშინ ჩირათაც აღარ ღირსო, სოთა როსტაველი ამბობს. ანუ იმას თავისი ადგილი უნდა იცოდეს. ამიტომაც ვარს ცოტა წვალება უწევს ხოლმე ამ მხრივ. ხო და თუ ამას ვერ გაუძლო, მაშინ ეს გოგონა ფიქრობს, რომ ეტყობა არც უყარდა. და იმიტომაც რა და წავიდა და თავი დამანება. ეგრე ახლა ერთხელ ვიღაცა გეტყვის მომწონხარო და შენც არ იქა უფრო მეტად მომწონხარო თუ ეტყვი, შენ იმის თვალში უკვე დაკარგე ფასი. დაიწია შენმა აქციზებმა. მაგრამ მეორე მხრივ ახლა ეს თუ წლები გრძელდება და ერთი სულთავს იკავებს და მეორე ასეა, მაშინ იმასაც რა აზრი აქვს, არა? ძალით, ან რად გინდა ისეთი მეუღლე, რომელსაც ვიცი, რომ არ უნდიხარ, ესე იგი, და რაღაცა რად გინდა ეგეთ ადამიანთან ურთიერთობა. მეორე უკიდურესობა კიდე ის არის, აი ამ ეგრეთ წოდებული სამხრივი სიყვარულისა. მე რასაც დავკვირვებია, რა ვიცი, ჩემი გამოუცდელობით, აი ყოფილა ხომ ეს შემთხვევა, რომ ადამიანი თუ ვერ მიაღწევს საწადელს და ვერ დაოჯახდება იმ ადამიანთან, ვისთანაც უნდა და ახლა ვაჟი იქნება თუ გოგონა იქნება, ხო, ერთის მიმართაც და მეორეს მიმართაც, მერე თითქოს იმისთვის რაღაც ცუდი უნდა. ზოგს უთქვია კიდეც, რა აი მე სახეს გაუტეხავ ესე. ხო და თუ გიყვარს რაღაცა, ესე იგი შენი თავი გიყვარები. ის გინდოდა რომ შენთან ერთად ყოფილიყავ. შენი თავი გიყვარს, თორე ის თუ რო გიყვარდეს, მაშინ იმისი ბედნიერებაც გაგიხარდებოდა. ეგრე არ არის?
მაგრამ ზოგადად, ახლა ქალვაჟურ სიყვარულს რო თავი დავანებოთ, სიყვარული სწორედაც რო ცალხრივი. ვიქტორ ჰიუგოს აქვს ერთ-ერთი ნაწარმოებია, ციხეში ხდება და ერთ-ერთი პატიმარი ამბობს მეორეზე, რომ მე ისო მიყვარდაო თავიდან იმის გამო, რომ თავის პურს მიყოფდაო და მერე იმის გამო, რომ მას უყვარდი. მაგრამ ეს არ არის ბოლომდე სიყვარული, ხომ არ თალი? თუ იმის გამო გიყვარს, რომ რაღაცა ის რო შენზე ესე ზრუნავს, აი სიყვარული ის არის შენ რო თავს გაწირო. აი ამას კი არა, იმას უყვარდა, თავის პურს რო უყოფდა. აქ ეგ გამოდის, არა? იმას უყვარდა, რომელიც პურს უყოფდა. მაგრამ ამას იმის გამო უყვარდა, რომ ის პურს უყოფდა. ეხლა რომელს უფრო უყვარდა, რო დაფიქრდი? რომელსაც უფრო მეტად უყვარს, უფრო მეტადაც გაიღებს თავს, უფრო მეტადაც გაწირავს თავს. აი ამას ისაუბრ. და ეს არის ცალმხრივ. შენ ახლა შვილს იმიტომ უკეთებ რაღაცას, რომ მერე რო გაიზდება იმანაც რამე გაგიკეთოს? შვილს უკეთებ იმიტომ, რომ გიყვარს, მისი სიკეთე გინდა, მისი წარმატება გინდა. შენ იხარჯები უპირობოდ. იქ არანაირი პირობა არ არის ჩადებული, რომ მე ამიტომ გიკეთებ, რომ მერე შეცეგო ანგარება გამოდის. ეგრე არ არის? თუ იმიტომ აკეთებ, რომ მერე იმანაც რაღაცა, მაშინ რა ეგ სიყვარული აღარ გამოდის. აი რითიც თავში დავიწყეთ, ესე იგი ქრისტე მოვიდა ღმერთი ადამიანად, მოვიდა ჩვენთვის ჯვარცეცვა, რა რამე პირობა დაგვიდო, რომ მერე ჩვენ აუცილებლად ესე გავაკეთებდით? პირიქით თავის ჯვარცმელებზე ამბობდა, რომ მამაო მიუტევე ამათ, არიციან რასა იქმა. სიყვარული თავისი ბუნებით ასეთია, თვითონ უყარხარ. და ამიტომ ჩვენ ის კი არ უნდა გვაწუხებდეს, რომ სხვას არ უყვარვართ. არამედ ის უნდა გვაწუხებდეს, რომ თუ ჩვენ არ გვიყვარს, აი ნებისმიერი ადამიანის მიმართებაში, ის კი არა, რომ მე არ მაფასებენ, მე ვერ გამიგეს, მე არ უყვარვარ, მე არ დამეხმარნენ. ადამიანურად შეიძლება ამ რაღაცებზე გული დაგწყდეს, მაგრამ ეს ჩვენს ღირსებას არ შელახავს. თუ ვინმეს არ უყვარვარ, თუ ვინმე არ გვაფასებს, თუ ვინმე ვერ გაგვიგებს, ეს ჩვენ ღირსებაზე არ მოქმედებს, ესე იგი. ეს ჩვენს ღირსებას ვერაფერს დააკლებს. მაგრამ თუ მე ვერ უგებ, მე ვერ ვაფასებ, მე ვერ თანაუგრძნობ, მე არ მიყვარს, ეგ უკვე ჩემზე მეტყველებს, რომ მე აი როგორი ვარ. ამიტომ აი ხშირად გულისწყვეტა რო არსებობს ხოლმე, რომ აი მე ვერ მიგებენ, ჯობია რომ იმაზე ვიფიქროთ, მე თუ უგებ ადამიანს, მე თუ მიყვარს, მე თუ გავიგებ რაღაცა მსხვერპლს იმ ადამიანისთვის, ოღონდ ისიც უპირობოდ, რა თქმა უნდა. რამდენიმე წლის წინ ბავშვების ჯვრები ჩავდე ლომბარდში. ვეღარ ვიხდიდი პროცენტს და დაიკარგა. როგორ მოიქცენ? კარგი იქნება, რომ ეს ადამიანი მივიდეს და შეინანოს სახსარება თქვას, ესე იგი. ალბათ ნათლობის ჯვრებზეა საუბარი, იმიტომ რომ ამ წინაზე ჩვენ სულ მაქვს შეკითხვებს, პასუხობდით ნათლობაზე. და უყიდოს ახალი ჯვრები, რომელსაც აკურთხებინებს მის სახელზე და დაიკიდება ბავშვები გულზე. ნუ დაუყრით მარგალიტებს ღორებს, ეს მაცხოვრის სიტყვებია. როგორ განსაზღვროთ ეს საკითხი, რომ განკითხვაში არ ჩაგვეთვალოს? ანუ აქ ეხა არჩანს ეს ადამიანი რას გულისხმობს, რომ მაცხოვარი რო ამბობს, რომ ნუ დაუყრით მარგალიტებს ღორებს, ნიშნავს, რომ იმ ადამიანებს, ისაც ვინც ვერ მიიღებს შენ სიტყვებს, არა, იმას სახარების წეული სიტყვები არ უნდა უთხრა. მაგალითად, ეკლესიურ თემებზე რომ საუბრობთ და წინააღმდეგობას დავინახავთ, უნდა გავჩერდეთ და ღორებად ჩავთვალოთ? ეს არ იქნება განკითხვა? იქნებ მეტი რწმენით და მონდომებით უნდა ვესაუბროთ უფალზე და მოვაქციოთ სიკეთისკენ. თუ ესე იგი, აი ახლა ნახეთ, თვითონ შეკითხვაში ჩანს პასუხიც. თუ საუბრობთ და წინააღმდეგობას დავინახავთ, ანუ თუ არ უნდა რომ მოგისმინოს, მაშინ რაღაცა უნდა ელაპარაკო. თუ არ აინტერესებს, ზოგჯერ არის რომ ადამიანს ელაპარაკები და ატყობ, რომ ის კი არ გისმის,
არამედ უკვე ფიქრობ შენ საუბრის დროს კონტრპასუხი როგორ დაგიბრუნოს. ანუ იმ შენ სიტყვებს რა მოუძებნო საწინააღმდეგო. ხო და რანაირად რა აზრი აქვს მაშინ ეს ადამიანთან ლაპარაკს? Თუ უფრო მეტი მონდომებით და უფრო მეტი რაღაცა წმენით, როგორც ამბობს ეს ადამიანი, დაიწყებს კიდე უფრო მეტად მოაქციო, შეიძლება კიდე უფრო მეტად უღმერთო გახადოს ის ადამიანი, იმიტომ რომ მას თავს ახვევს რაღაცა. ერთ-ერთი სასულიერო პირი იყო, გამოცდილი სასულიერო პირი და მოვიდა მასთან ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ერთ-ერთ სექტაში დადიოდა. მე ხა აღარ დავასახელებ საადროგო. მოვიდა და ესაუბრება და ეს სასულიერო პირი ეუბნება, თურმე ის დაბრკოლებული იყო სხვებისგან, რომ ეუბნებოდნენ გინდა თუ არა სხვა მართმადებლებისგან, რომ მაგათ თავი დაანებე, მოდი ეკლესიაში, ასე აძალებნე თითქოს აი ეგ სექტა და ჩვენთან მოდი და ასე. ამ სასულიერო პირთან რომ მივიდა, მან უთხა, რომ წადიო, იქაც მიდიო, იმ სექტაზე უნდა, იქაც მიდიო, სხვაგანაც მიდი, იქაც მიდი, ტაძარშიც მოდი, აქაც მოუსმინე და მერე შენ გადაწყვიტეო შენ რომელიც გინდაო. ხო და ეს ადამიანი სხვაგან რო აღარ მიდიოდა იმის გამო რომ ესე აძალებდნენ, აი ამ ტაძარში ისე მოვიდ, იმ სასულიერო პირთან ისე მოვიდ, იმიტომ რომ მან არჩევანი დაუტოვა. გესმით? კი არ უთქვია რომ გინდა თუ არა აქ მოდი, მაგას ვერ მიიღებდა ის. ეგონებოდა რომ აა აქაც იგივეა და იქაც აღარ მივიდა. მაგრამ იქ რო უთხრეს რომ წადი, შენ თვითონ შეხედე, ხო გონიერი ადამიანი ხარ, შენ შეხედე, მე თუ გინდა ისე მოდი და ასეთთან მივიდა, სადაც არჩევანი დაუტოვეს. ამიტომ ჩვენ როდესაც ადამიანს ესაუბრებით და ვხედავთ რომ ვერ იგებს, მაშინ უნდა გაანებოთ, მაშინ უნდა უთხარო, კი ბატონო, მაშინ შენ აი დიდი ადამიანი ხარ, გონიერი კაცი ხარ, შენ თვითონ გადაწყვიტე რა უკეთესი. და დიდი მონდომებით კი არ უნდა ველაპარაკოთ, არამედ დიდი მონდომებით ჩვენი საქციელით უნდა ვაჩვენოთ როგორია ქრისტიანული ქრისტიანობა. და მე თვითონ გამოხატოს უნდა სურვილი, რომ შენ ასწავლო ქრისტიანობის შესახებ. ეხა თავდახურულ ჭურჭელში როგორი დიდი მონდომებითაც არ უნდა ჩაასხა, ესე იგი წყალი მთელი დღე რომ ესე მილით დადგე და წყალი ასხა, არა, ხო არ ჩავაში. ეხა კიდე უფრო მეტად რომ მოინდომოდა, ცოტა მსხვილი მილი მოიტანო, ესე იგი და კარგა, ესე იგი ჭავლით შეასხა, მაინც არ ჩავა. რა აზრი აქვს? ყველა დაიღრება ის და უფალი ამბობს რომ ნუ დაუღე. და როდესაც ეს კითხულობს რომ რო გავჩერდე და ღორება ჩავთვალო, უნდა გაჩერდე, მაგრამ ღორება კი არ უნდა ჩათვალო. ეს შეიძლება მართლაც განკითხვაში ჩაითვალოს, რომ ვიღაცა პირიქით, უნდა ვთქვათ რომ ეს ადამიანი ჯერ ვერ იგებს ამ სიტყვას, შეიძლება დრო გავიდეს და ამან ჩემზე უკეთესად გაიგოს. ანუ ისე შენი თავი დააყენო უკან და არც განკითხვაში არ ჩავარდები, არც მარგალიტისნაირ და მარგალიტზე კიდე უფრო ძვირფას სიტყვებს არ დახარჯავ ტყუილად. და მერე როგორც სახარება ამბობს, ის შემოგიტრიალდებაო იმ მარგალიტებსაც დათრგუნავს და შენ შემოგიბრუნდება აქეთ. და რა იგულისხმება? შენ შეიძლება მთელი გულმოდგინებით რაღაცას უხსნი და გაიხედო და იმან შენი ნათქვამის სიტყვები სადღაც სახუმაროდ გამოიყენოს, სადღაც გაიმასხარაოს, სადღაც შენ გაგემასხარაოს, აა ეს ესე რო არ არის, ხო და მე შენ თვითონ დაჩები გულნადგენი. და იმასაც ვერანაირ სარგებელს ვერ მოუტანე. როგორ ამბობს სოლომო ბრძენი, ამხილეო ბრძენიო და შეგიყვარებს, უფრო მეტად დაბრძენდება, ნუ ამხილებ უგუნურს, თორე შეგიძულებს. რა ვიცი მეტი რაღაც. წლების წინ ერთ ხატზე მითხრეს კათოლიკურიაო და შენახული მქონდა, არ ვიცოდი სად წამეღო. ამ დღეებში აღმოვაჩინე და უცებ ინსტინქტურად თუ გამიზნულად ღუმელში დავწვი, რადგან ვიფიქრე სალოცავ კუთხესთან დადება არ შეიძლებოდა და რამე
არ დამეშავებინა. ახლა ძალიან მაწუხებს ჩემი საქციელი. Ну თუ საშინელება ჩავიდინე. Зогда ту рагац исети нивтия дазианებულია ან რაღაც субтат უნდა დაიწვას, ესე იგი, ისე რომ იქ სიწმინდეებთან დაიწვას, სადაც განსაკუთრებული გამოყოფილი საგანგებოთ არის ადგილი საეკლესიო ესეთ ნივთებთან ერთად, რომელიც უკვე შეუძლებელია რომ გამოიყენო. Იმას ახლა ხო ვერ გადაყრი არა, შეიძლება იქ ერთად დაიწვას, მაგრამ ახლა ეს ღუმელში დაწვა ცოტა, რადგან ადამიანს აწუხებს, უნდა მივიდეს რომ აღსარება თქვას, მოძღვარი ნახოს და აღსარება თქვას და სხვა დროს გაფრთხილდეს, ესე იგი. Როცა ოჯახს ქმნიდი, მეჯვარე მყავდა ჩემი ნათლია. ჩემმა ერთ-ერთმა ახლობელმა მითხრა, არ შეიძლება შვილი არ გეყოლება. Მას შემდეგ 10 წელი გავიდა და შვილი არ მყავს. Არის მართლა ეს კავშირი ყველაფერთან? Იმ პერიოდში პატარები ვიყავით მეც და ჩემი ნათლიაც და ყურადღება არ მივაქციეთ. Თუ ეს სიმართლეა, როგორ მოვიქცა? Მე ესეთი რამე არსად არ გამიგონია. ნათლია კი არა, ზოგს თავისი დედმამიშვილი დაუდგება ხოლმე, მეჯვარეთ ახლა მეჯვარეობა არ არის ის რაღაცა ნათესაობა რა. შეიძლება რომ მეჯვარე დაუდგეს და არსად არ გამიგია რომ ამის გამო ვიღაცა შვილი არ ყავდეს. აქ შეიძლება რაღაცა სხვა მიზეზი, ათასგვარი მიზეზი შეიძლება არსებობდეს და პირველ რიგში ამ ადამიანმა ალბათ ის უნდა გააკეთოს რომ დაიწყოს ეკლესიური ცხოვრება, სულის გადარჩენაზე დაიწყოს ზრუნვა და ღმერთი თუ საჭიროა და რამდენიც საჭიროა იმდენ შვილს მისცემს. ერთ-ერთი ადამიანი ამბობდა რა აღარ ვცადეთო, ესე იგი, რა აღარ ვცადეთო, სად აღარ მივედით, რას აღარ საუქენით, მეცადეთ, შვილი არ მყავდა და მერეო გადავწყვიტეთ მისულიყავით იქ, სადაც ყველაზე პირველი უნდა მისულიყავით. Ანუ სად დაიწყეს რწმენი ცხოვრება და იმ ადამიანს ახლა შვიდი შვილი ყავს თუ არ ვცდები თან ამავე დროს არის უკვე სასულიერო პირი. წარმოიდგინეთ, ადამიანი რომელიც ეკლესიურად საერთოდ არ ცხოვრობდა, შვილები არ ყავდა და ფიქრობდა რომ ხანიქეცა და ხანიქ მოკლედ რას აღარ ცდილობს ადამიანი, არა შვილი რომ უნდა და ვერაფერი და აღმოაჩინა რომ ყველა და ყველაფერი უძლურია და ღმერთია ყველა ძლიერი, კაცთაგან შეუძლებელი ღვთისამიერ შესაძლებელ არს. ხო და დაიწყო რწმენი ცხოვრება, შემდეგ სასულიერო პირი გახდა და ნელ-ნელა ეს შვილებიც შეეძინა და შეეძინა. ესე კეთილის ღაპარივით მიმდინარეობს ეს ცხოვრება და ესე რომ ღმერთთან უნდა მივიდეს ადამიანი და ღმერთი უშველის, ღმერთის გვერდის ავლით არ უნდა ეძებოს კაცმა ბედნიერება. აი ამაშია მთელი ამბა. როგორც გინდა რომ მოგექცნენ, ისე მოექეცი სხვას. განგვიმარტე თუ როგორ იკვეთება მოთმინება, მიტევება და ეს მცნება ერთმანეთთან. რა ვიცი, ამ შეკითხვიდან მე რაღაც ძალიან მარტივი პასუხი გამახსენდ. როგორც შენ გინდა რომ მოგითმინო სხვა, ისე მოუთმინე შენც. შენ თუ სახლში ჭიქა გადმოგივარდება და მოგწონს რომ ვიღაცამ დაგიღრიალოს და ეგრა გააკეთეო და მთელი ამბავი მოაწყოს იქ, მაშინ სხვას რო გადაუვარდება შენც ეგრე მოუთმინე. თუ ეს მოგწონს შენ თავს, როგორც შენ გინდა რომ გაპატიოს, შენც ისე აპატიო სხვას. როგორც შენ გინდა რომ დაგეხმარო, შენც ისე დაეხმარე სხვას. ანუ შენი თავი ადამიანმა უნდა დააყენოს სხვის ადგილზე და წარმოიდგინო რომ როგორ გესიამოვნება რომ შენთვის გაეკეთებინათ. ძალიან მარტივია, აი ყველაფერში შეგიძლია რომ ეს წესი გამოიყენოს, ოქროს წესია. როგორც შენ გინდა რომ მოგექცეს, ისე მოექეცი სხვას. ეს არის სიყვარული.
როგორც ესე იგი შენ გინდა რომ შენი ცოდვები დამალონ, შენც ისე დამალეს ხვისი ცოდვები. როგორც შენ გინდა რომ დაუშვათ შენ დაგაფასონ და შენი სიკეთე და შენი კარგი საქმე წარმოაჩინო, შენც ისე დაინახეს ხვისი კეთილი საქმე. ყველა ადამიანშია კარგი საქმეც და ცუდი საქმეც. ჩვენ ცოდისგან მიდრეკილები ვართ და ცოდვა ბუნებრივია რო გვაქვს, მაგრამ ვცდილობთ რაღაც სიკეთეც გამოვიდეს ჩვენგან და სიკეთეც ასე თუ ისე რაღაცა შეიძლება გქონდეს. ამიტომ ყველა ადამიანშია რაღაცა კარგი და რაღაცა ცუდი. შენ თუ კარგს დაინახავ და ცუდს და თვალს დახუჭავ, მაშინ ეს გამოარო შენი შეიყვარე, იმიტომ რომ ჩვენც ხო გვინდა რომ ესე გააკეთოს ადამიანმა ჩვენს მიმართ, არა? როგორ დავეხმაროთ მავნე ჩვევების მქონე ადამიანს, რომელიც წამალზეა დამოკიდებული, თავის დანებებას ცდილობს, მაგრამ ვერ ეშვება. მართლმადიდებელი ქრისტიანია, ჰყავს მოძღვარი, როდესაც აღსარებას აბარებს, მარხვას იცავს, თავს იკავებს. შემდეგ ისევ რომ მიიღებს წამალს, ვეღარ მიდის აღსარებაზე და ისევ იგივე გრძელდება. სამეგობრო და სამუშაო გარემო მასზე ცუდ ზეგავლენას ახდენენ. არადა გულით უნდა, უბრალოდ იმდენად ძლიერი არაა, რით შემიძლია რომ დავეხმარო, მონასტერშიც კი აპირებდა წასვლას. აი ეს სამუშაო და სამეგობრო გარემო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, ესე იგი. თუ ეხლა ადამიანი ლოთობას თავს დაანებებს, მაგრამ ისევ ლოთებთან დაიწყებს მეგობრობას, ადვილად შეიძლება რომ ისევ იგივე ცოდვაში ჩავარდეს. მაგრამ თუ დაანებებს მას თავს და დაიწყებს ესე იგი მხატვრებთან ურთიერთობას, არა? ის ნაკლებად შეიძლება რომ იგივე ცოდვაში ჩავარდეს. ამართალ უფალი ამბობს, რომ თუ შენი მარჯვენა ხელი გაწუნებს, მოიკვეთე. ჯობია უხელო შეხვიდე სასუფეველში, ვიდრე ორივე ხელი ქონდეს და ჯუჯუხეთში ჩავარდე. თუ შენი სამეგობრო გაწუნებს, სულის ხსნის გზაზე გეღობება წინ, ჯობია მოიკვეთო, რომ გადარჩე. თუ არა და მათთან ერთად შეიძლება დაიღუპო. ღმერთმა მოთმინება მისცეს ამ ოჯახს. ეს ძალიან ძლიერი ვნებაა, ესე იგი, და დღესთან მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაში ყველანაირად გაადვილებულია ეს ამბავი. ასე რომ ეს ადამიანებიც ცოდონი არიან, თვითონ ეს ადამიანებიც ცოდონი არიან. ახლა ისინი სიამოვნებას კი აღებულობენ ამით, ისინი უკვე იმ ჭაობში არიან ჩათრეული და ვეღარ ამოდიან. თვითონაც უნდათ რომ ამოვიდნენ, მაგრამ ვეღარ ამოდიან. ამიტომ მათ ჭირდება ჩვენა. საზღვარგარეთ მე მომისმენია, რომ არის რაღაცა ესეთი ცენტრები შექმნილი და ეხმარებიან იქ ადამიანებს და ამის დანერგვაზე იყო სხვათაშორის აქაც საუბარი, მაგრამ რა ფორმით, როგორ, რანაირად, დიდი ამბავია, დიდი საქმე, დიდი მოთმინება არის საჭირო. მაგრამ ახლა მე მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. მოგილოცავთ, ესე იგი, ხვალინდელ დღეს, დამოუკიდებლობის დღე არის ხვალ. 26 მაისი. დამოუკიდებლობის დღე. თავისუფლება. თავისუფლებას უსურებ ჩვენს ქვეყანას და თითოეულ ადამიანს, ესე იგი. უფალი ამბობს, რომ შეიყვარეთ, წეშმარიტებაო და წეშმარიტება გაგათავისუფლებ თქვენ. იმიტომ რომ რომელი ადამიანიც ცოდვას ჩადის, ის ამ ცოდვის მონაა. და მონა ვერ დაიმკვიდრებს სასუფეველს, შვილი დაიმკვიდრებს. თუ ადამიანს უნდა რომ ღვთისშვილი იყოს, მაშინ უნდა ეცადოს, რომ აი ამ ცოდვის მონობიდან გათავისუფლდეს. და ცოდვის მონობიდან რომ გათავისუფლდეს, ამისათვის ეკლესიას უკვე ელი ორ საუკუნოვანი გამოცდილება აქვს, როგორ უნდა გათავისუფლდეს იმ სულიერ ბრძოლაში, როგორ უნდა გაიმარჯოს.
ამიტომაც ადამიანი უნდა კითხულობდეს იმ გამოცდილების შესახებ, რაც დააგროვეს 2000 წლის მანძილზე წმინდა მამებმა. უნდა კითხულობდეს ამას, უნდა აი ამ ბრძოლის ხერხებს ეცნობოდეს. ზოგს გონია, რომ მარტო ბიბლია უნდა იკითხოს, ესე იგი, არ არის. ბიბლია უნდა იკითხო იმ დოზით, რა დოზითაც შენ შეგეფერება, ერის ადამიანი ხარ თუ ვანაზონი ხარ თუ სასულიერო პირი. მაგრამ წმინდა მამათა გამოცდილებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რომ ყველა ადამიანი კითხულობდეს თავის დოზით, ესე იგი, ერში სხვა რამე შეიძლება იკითხო, მონასტერში ისიც სხვა რამე უნდა იკითხო. ყველას თავის შესაფერისი სულიერი ბრძოლა აქვს. და ყველაფერზე, ყველანაირი პასუხი არსებობს წმინდა მამათა ნაწერებში. და ვინც ამ ნაწერებს კითხულობს, დიდ სულიერ სარგებელსაც პოულობს. თორემ ზოგჯერ არის, რომ ერის ადამიანი ძალიან ესე იგი ისე აი მოშურნეა და უნდა რომ რაღაც გააკეთოს, ბაძავს იმას, რაც უფრო შეეფერება სამონასტრო ცხოვრებას. და მერე ეს ხიბლში ვარდება. ხიბლი ნიშნავს ცდუნებას. რომ არასწორი წარმოდგენა რო აქვს ადამიანს საკუთარ თავზე. მეტად ნაკლებად ჩვენ ყველანი ხიბში ვართ. არავის არ აგვაქვს აი ეს სწორი წარმოდგენა საკუთარ თავზე. ანუ ისეთი წარმოდგენა, როგორაცაც ჩვენ ღმერთი გვიყურებს. მართმოხო ყველაფერი იცის ჩვენ შესახ. და ჩვენ გონია რომ აი ასეთი კარგები ვართ. ხან გონია რომ აი ძალიან ისეთი ცუდები ვართ და სასწაულკეთილებაში ვარდებით. ხან გონია რომ არიქა ჩვენაერი ადამიანი დედამიწაზე არ დადის და მოკლედ ზოგჯერ ადამიანი რომ ლაპარაკობს რომელიღაც ფილმშია რა. შენო მაშინ ერთი კიბე გინდაო რომ მიადგაო და ზეცაში წახვიდე შენი ადგილი აქ არ არისო. ზოგჯერ ადამიანს რომ შეხედა გონია რომ აი რაღაცა იმისნაირი არავინ არ არის, ყველა მტყუანია, ყველა ცუდ რაღაცას აკეთებს, ყველა ისა და ეს არის მარტო და ამასაც რა უშველო ცეთო. აი ესეთი განცდა არსებობს, ეს ხიბლია. არასწორი წარმოდგენაა საკუთარ თავზე. და წმინდა მამათა წიგნში წამიკითხავს მე ლიტერატურაში, რომ ეს არის მტანჯველი რელიგიურობა. როდესაც ადამიანს ხან ყველაზე კარგი გონია თავი და ხან ყველაზე ცუდი გონია თავი. ეს არც ერთი გზა არ არის სწორი. არამედ ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ მე ერთი ჩვეულებრივი ცოდვილი ვარ, რომელსაც სულ თავისუფლად შეიძლება რომ რაიმე ცოდვა შეემთხვეს. იმიტომ რომ ცოდვისგან არის მიდრეკი, მაგრამ ცოდვა რომ შეემთხვევა, უნდა სინანული ჰქონდეს. უნდა შეინანოს. მაგრამ ისე კი არა რომ თავის ზემოთ ასწიოს. არამედ ისე რომ მეთო შენ შეგვინდა გვაპატიე, ჩვენ ადამიანები ვართ. როგორ ამბობთ ზიარების წინ ლოცვაში, ჩვენ ვითარცა კაცთა შეგცოდეთ, ხოლო შენ ვითარცა ღმერთხა შეგვინდა. აი ესე ჩვენ ადამიანები ვართ, უფალო ხორციელი არსებები და შევცოდეთ. და შენ როგორ ღმერთმა გვაპატიე. აი ეს არის სწორი მიდგომა. მერტი შეგვეციოს, აბა. კიდევ ერთხელ გილოცავთ ხვალინდელ დღეს.